Bine, რომლის შესახებაც დღეს უნდა ვისაუბროთ, არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ საკმაოდ პატარა. Ეს არის მევიტყოდი პატარა სტანდარტული ზომის ბინა, რომელიც ალბათ დღესდღეობით ყველაზე ხშირად იყიდება და სადაც ადამიანები ყველაზე ხშირად სწორედ დაგეგმარების პრობლემებს აწყდებიან უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ როცა 100 კვადრატურაზე ლაპარაკი, ყოველთვის უნდა ყოველს რომ ერთი საძინებელი მაინც გამოვიდეს და ნუ შესაბამისად მერე დანარჩენი ფუნქციური ზონები გადანაწილდეს დანარჩენ ადგილზე. აი სწორედ ასეთი ტიპის ბინა შექმნა დიზაინერმა თამარა წითლიძემ და ამის შესახებ უნდა ვილაპარაკო და დავიწყოთ მოდით დაგეგმარებით, იმიტომ რომ ეს არის მე ვიტყოდი სტანდარტული ტიპის პროექტი, ასეთი ტიპის სივრცეში არაერთხელ ყოფილვარ, მაგრამ მთავარი მაინც ყოველთვის არის ის, რომ როგორ ჩავტიოთ ნორმალურად საძინებელი, დანარჩენი სივრცე როგორ გადავანაწილოთ, როგორ და რამდენი კვადრატულია ზუსტად. Ზუსტად შედაფართი არის 50 კვადრატული, აივანთან ერთად არის 54, ანუ საკმაოდ დიდი აივანი გვაქვს. თუმცა შედაფართი არის საკმაოდ მცირე და ტექნიკური დავალება ჰქონდა, რომ განთავსება შესაძლებელი იყოს 2-3 ადამიანისთვის. ანუ ეს ბინა არის როგორც დამკვეთისთვის განკუთვნილი, ასევე სამომავლოდ თუ დაჭირდება და სურვილი თუ ექნებათ გასაქირავებლად. ამიტომ, რა თქმა უნდა, ერთი სტანდარტული საძინებელია, მისაღები ოთახი, შემოსასვლელი და სველი წერტილი. ასეთ ტიპის ბინებში ყველაზე მტკივნეული წერტილი არის სათავსოები, თუმცა მე ვფიქრობ, რომ კარგად გავართვით ამას საქმეს თავი და სათავსოების გამოგვიდევთ საკმაოდ დიდი კომფორტული ამ ადამიანების რაოდენობისთვის. შემოსასვლელში გვაქვს ერთი ჩაშენებული კარადა, რომელიც აი პირველი ტანსაცმლისთვის, რაც შემოდიხარ სახლში და ფეხსაცმლისთვის არის განკუთვნილი, საძინებელშიც ასევე ჩაშენებული დიდი კარადა და აი ტევე კედელი თავის ფუნქციასაც სათავსოსთვისაც ითვალისწინებს. რაც შეეხება დაგეგმარებას, სამზარეულოს კუთხეში ჩვენ გავაკეთებ კუნძული, რომელიც შეითავსებს ფუნქციას სასადილო მაგიდისთვისაც, ან სამუშაო კუთხესთვისაც ასევე. თუმცა მე ვფიქრობ, მიუხედავად პატარა ფართისა, მაინც საკმაოდ გაშლილი სივრცეები გამოგვივიდა, მისაღები რამდენად შესაძლებელია ამ ფართისთვის. მინიმალისტური სტილის ხარჯზე გავაკეთეთ, არ დავტვირთეთ არც ფერებით ზედმეტად, არც ზედმეტი ნიშნებით. ანუ რაც ჭირდება, მარტო ის გავაკეთეთ ამ შემთხვევაში. რაც ახსენა თამარამ, ეს არის სათავსო და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვა, როცა საქმე ეხება პატარა ბინას. ყოველთვის მნიშვნელოვანი სიტყვაა, მაგრამ განსაკუთრებით პატარა სივრცეებში არის აქტუალური, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი სათავსო ჩაშენებული, სათავსო გვექნება სახლში, პატარა სივრცეში მით უფრო მარტივად გავუმკლავდებით ქაოსს, იმიტომ რომ ყველაფერს ექნება თავისი ადგილი და აი როგორც უკვე ახსენა თამარამ, პრობლემა ის არის ხოლმე ხშირად, რომ სივრცე იტვირთება ბევრი ზედმეტი ნივთით და როცა არ არის დიდი, გვეჩვენება, რომ კიდევ უფრო პატარავდება. ამიტომ ზედმეტი დეტალებისგან გათავისუფლება ასეთი ტიპის სივრცეების არის ნამდვილად ხერხი და გამოსავალი იმისთვის, რომ მაქსიმალურად ვიზუალურად გავზარდოთ. რა შეეხება ფერთა გამას, აქ იყო ნახსენები, რომ მაქსიმალურად სადა ეს ყველაფერი, თუმცა არიფიქროთ, რომ თეთრია, ეს არის ძალიან ღია, ესეთი მონაცრისფრო ძისფერი საინტერესო ფერია, ხოთაშორის, რომელიც როგორც კედლებზე, ასევე ჭერზე არის ერთიანად გადასული. ამის ხარჯზე კიდევ, რა თქმა უნდა, ეს ერთიანობის შექმნა კიდევ ძლიერდება, მაგრამ მე ვხედავ, რომ აი ფერის ნეიტრალურობის მიუხედავად არის საკმაოდ ფაქტორული კუთხეები. აი თუნდაც მაგალითად ეს ტელევიზორის კუთხე დატვირთულია კედელი, იმიტომ რომ ლიეფურია პლუს დამატები. კი, აი ფაქტურების ხარჯზე ცოტა გავახალისეთ, ასე რომ ვთქვათ, ეს ინტერიერი, ანუ ჰავერტით შევიტანეთ ეს ზოლები, თუმცა მაინც ყველაფერი ჯდება მინიმალისტურ სტილში და ასევე ფერით შევიტანეთ ის რაღაცა სხვა ელფერი ამ სივრცეში. აქ არის კიდევ ერთი ფერი შემოსული, ეს არის კედლის ფერი, რა თქმა უნდა, არის უფრო თბილი და არის საკმაოდ ცივი ნაცრისფერის ორი ტონალობა შემოსული, რომელიც ძირითადად ჩაშენებულ ავეჯში ხვდება, უპირველეს ყოვლისა ისევ და ისევ ტელევიზორის კუთხეში განთავსებულ სათავსოზე და თაროებზე და რა თქმა უნდა სამზარეულოზე. მოდით სამზარეულო კარგად
მიხდელოთ, იმიტომ რომ ეს არის მაყურებლის ერთ-ერთი მთავარი ინტერესის სფერო და პლუს როცა პატარა სივრცეა აქ გვინდა აუცილებლად რომ მაქსიმალურად თან ყველაფერი ჩაგვეტიოს და თან აი ეს ძალიანაც აყვიროთ ეს ალბათ. კი ბატონო, სტუდიო ტიპის ბინებში მე ყოველთვის ურჩევ დამკვეთს და თუ თანახმარიან, რა თქმა უნდა, ეს არის მაქსიმალურად ჩაშნებული და დავიწყოთ ჩაშნებული მაცივრით, რომელიც არ ჩანს და კარადის სახე აქვს, ასე რომ ვთქვა. ასევე, ანუ ზედაპირს და კედლის საფარსაც აქვს დიდი მნიშვნელობა, რომ ეს ერთიანი იყოს და ზედმეტი დეტალებით არ იყოს დატვირთული. სამუშაო ზედაპირზე და კედელზე გამოვიყენეთ ხელოვნური მარმარილო, ქორიანი, ასე რომ ვთქვა, და ესეც არის თბილი თეთრი ფერის, რომ ზირთა არ გამოვარდეს მთელი ბინის პალიტრიდან. ხელოვნური ქვა მართლაც ყველა შემთხვევაში კარგი გამოსავალია, ამ შემთხვევაში კიდევ ერთი პლუსი აქვს, ნებისმიერი ფერისა ფაქტორი შეიძლება იყოს და ასევე თუ არ გვინდა რომ შევწყვიტოთ ეს ზედაპირი და მაქსიმალურად ერთიანობის შექმნა შევინარჩუნოთ, შეგვიძლია ასევე ნიჟარაც კი გამოვიყვანოთ ამ ქვით. შესაბამისად ეს ერთ-ერთი ხერხიც არის ნამდვილად. თუმცა ხელოვნური ქვის განიჟარები არ მიყვარს, უფრო ვიყენებ უჟანგვადე ფოლადისგან, იმიტომ რომ უფრო კარგია გამო საყენებლად და უფრო გრადია, ესე რომ ვთქვათ. აი ამ შემთხვევაში მაგალითად ხომ შეიძლება და დამატებითი ფერის აქცენტი კიდევ შემოსულიყო ფილების სახით, ხო? მაგრამ აბსოლუტურ სისადავეში დავრჩით. აი რატომ გავაკეთეთ? რატო და დამკვეთის სურვილი იყო რომ მთლიანად ბინა იყოს სადა და აქცენტები ყოფილიყო იმ ისეთ რაღაცეებზე, რაც ადვილად შესაძლებელია სამომავლოდ. ანუ ფარდები, დივანის, თუნდაც დივანის ნაჭერი, მაინც დროთა განმავლობაში უფრო ადვილია გადასაკეთებლად, ვიდრე კედლის ზედაპირი, რაც მონგრევასთან არის დაკავშირებული. ანუ თუმცა ის პალიტრა არის არჩეული, რაც დამკვეთს მოწონს, ეს ლურჯი, ლამაზი, ნარინჯისფერი, ესეთი ჩამჯდარი. თუმცა შეიძლება 5-7 წლის მერე მობესდეს დამკვეთს და ადვილად შეიცვლება უპრობლემოდ. იატაკიც ასეთივე ნეიტრალური ფაქტურისა და ფერის არის, ამ შემთხვევაში ეს ლამინატია, როგორც ხვდები, მაგრამ აბსოლუტოდ არაპრიალა ღია ხის ფაქტურის და ამის ხარჯზე ძალიან ნეიტრალურია. აი ეს არის ისეთი სივრცე, სადაც შემოდიხარ და ალბათ თითქმის ყველა ადამიანი იტყვის, რომ უირასასიამოვნო სახე. ანუ ეს არ არის, მოდით ეს თქვათ, გემოვნებაზე მიბმული რაღაცა ინტერიერი, სადაც შეიძლება რაღაცა მქონს, რომ მე ეს არ მომწონს, მე ის უფრო მომწონს. ეს არის მართლაც ესეთი ინტერიერი, რომელიც რეალურად არის თეთრი ფურცელივით, მე შენ შეგიძლია ძალიან ბევრი რამ შეიტანო, თუნდაც სხვადასხვა დეტალების ან ავეჯის გამოცვლით, ან ფერის შეცვლით. თავიდანვე ესე გადავწყვეტეთ, რომ რაღაცა დეტალები იყოს ადვილად შესაძლებელი, თუ მოისურვეს სამკვეთი. შვალოთ. რაც შეიძლება კარებს და პლინტუსებს, ეს შეიძლება პირველი აზრით იყოს რაღაც უმნიშვნელოვანი დეტალი, როგორც პლინტუსია, თუმცა მე ზოგადად ძალიან მიყვარს პლინტუსის შეღება კედლის ფერში. ანუ პატარა აქცენტია, თუმცა არ გამოკვეთავს არც კედელს, არც იატაკს და უბრალოდ კედლის სიმაღლეს. ესე შეხედვით. რაც შეიძლება განათებას და ისე თუ შეიძლება, ვიტყვი რომ ზოგადად ამ პატარა სივრცეებში კარადებს ვაკეთებ ყოველთვის კედლის ფერში. მაქსიმალურად ჩაშენებული, ერთ მხარეს ყოველთვის აქვს კედელი, რაც პატარა არ უნდა იყოს, თუმცა მაინც კედელს ვაკეთებ, აქაც შეიძლება შეემჩნიოთ, რომ აქედან არ ჩანდეს თვალი და კარადის გვერდი. და კარადა როცა არის კედლის ფერში, ის საერთოდ ისე ქრება ფაქტიურად და მით უმეტეს პატარა სივრცე რო არის, არ გამოჩნდება შემოსასვლელში, საძნებელში და არ ამძიმებს ინტერიერს, ასე რომ ვთქვათ. რაც შეიძლება განათებას, როგორც წესი, ეს ვიყენებ სხვადასხვა სცენარის განათების. ანუ როცა ვივარ დივანთან, შეიძლება ერთი პატარა ტორშერი ავანთოთ, ან რაღაც რელსური განათება, როცა კონსულტან ვივარ, რომ უშუალოდ ის სივრცე განათოს, ასე ფიქრობ, რომ განათება არის ერთ-ერთი პატარა დეტალი, რომელიც ძალიან კრავს და ასევე აქცენტებს აძლევს ინტერიერს. შეიძლება აი სამკაულებით არის, როგორც ქალბატონებს ამშვენებს სამკაულები, ასე ჩემი აზრით ინტერიერებს აშვენებს სხვადასხვა ჭაღები და განათებები. ნამდვილად ამ შემთხვევაში შერჩეულია ძალიან საქმიანი განათება, მოვიტყოდი ძალიან ისეთი ხაზური სადა განათება სამზარეულოში და რელსური აი ამ მისაღებ სივრცეში, თუმცა არის ძალიან ლამაზი გრაფიკული ფორმის დეკორატიული განათებაც, მაგალითად აი ეს ბარი
არის თავზე. თუმცა აქ არის ცოტათი განსხვავებული ფერი, ტონალობა შემოსული ჩაშენებულ კარადაში, სამზარეულოში, თუმცა მონათესავე ფერია და არ შეიძლება ითქვას, რომ ძალიან განსხვავდება და არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამ, აბსოლუტურად ბოლომდე მთლიანად მთელი სივრცე არის შევსებული კარადი და ვინაიდან ძალიან სადაა, მას არც ახალური აქვს, არც დამატებითი რელიეფი, ამის ხარჯზე აღიქმება როგორც კედელი და ეს, როცა პატარა სივრცეზე გვაქვს ლაპარაკი, ნამდვილად არის ხერხი იმისთვის, რომ მოვატყუოთ თვალი, რომ რა მაქსიმალურად გავშალოთ ეს ინტერიერი. საძინებელში მოვაწყვეთ პატარა სამუშაო კუთხე, აქ არ დაუტვირთეთ ეს სივრცე, გავიტანეთ საძინებელში. თუ დაჭირდა ადამიანს ცალკე საძინებელშიც იმუშავებს, ან აქვე კუნძულზე სხვა ადამიანიც აქვე იმუშავებს. ანუ დღეს ძალიან აქტუალურია სახლიდან მუშაობა, ამიტომ მაქსიმალურად ესეც გავითვალისწინეთ დაგეგმარების დროსაც. საძინებელშიც ისევ და ისევ ეს ზოლებიანი პანელები გვაქვს, როგორც პატარა აქცენტი და განათებით გვაქვს ცოტა გახალისებული იქაურობა, ასე რომ ვთქვათ. როგორც აღნიშნავთ, პატარა დეტალები, როგორც არის ჩამთვლელები და დენწყვეტები და ასევე განათება, გამოვიყენეთ ძირითადად შავ ფერში, რადგან ისევ და ისევ პატარა აქცენტი ყოფილიყო, რომელიც ძირითად ფერდაგამიდან არ გამოვარდება, თუმცა აქცენტური მაინც იქნებოდა. ასევე რადიატორებიც, რომელიც ვერ დავმალეთ, გავაკეთეთ ლამაზები, რომ ისევ და ისევ იყოს დეკორატიული ელემენტი ინტერიერისთვის. ახლა უნდა ვილაპარაკოთ აბაზანაზე, სადაც არის ალბათ ყველაზე ფერადი გარემო შედარებით, იმიტომ რომ აქ არის ტერასის ფაქტურის ფილები გამოყენებული, პრაქტიკულად მთლიანად შეფუთულია მთელი სივრცე და რა თქმა უნდა ტერაცო იძლევა საშუალებას, რომ რაღაცა ფერადი აქცენტები იყოს თუ გვინდა. ეს ის ტერაცოა, რომელიც დამყრელი არ არის, მაინც ისეთი მშვიდი ფერებია გამოყენებული და მაგის ტონალობიდან არის აღებული ტუმბა, რაც არის ნიჟარის ქვემოთ ლურჯი ფერის და ზოგადად თელ ბინის პალიტრაში მაინც ჩდება ძალიან კარგად ის მწვანეც და ის ლურჯი, რომელიც არის სხვადასხვა სივრცეში, შეიგვრა ერთ აბაზანაში და ისევ და ისევ შავი დეტალებით შევავსეთ იქაურობა. განათებით და შემრევებით და აი რაღაც საშრობით, ასე რომ. თუმცა საკმაოდ დიდი სივრცეა, არ არის პატარა ეს აბაზანა, ყოველ შემთხვევაში ბინის ფართან მიმართებაში და კარგი ზომის საშხაპეა, ნორმალური ზომის ხელსაბანი და აი ხანდახან არის ხოლმე ესეთი სიტუაცია, როდესაც იმის ხარჯზე რომ უნდათ რომ მაქსიმალურად კვადრატული მეტრები მოიგონ, ძალიან აპატარავებენ ხოლმე აბაზანას და მე მგონი პირიქით უფრო კლაუსტროფობიული შეგრძნება. კი ბატონო, თუმცა საკმაოდ დიდ დროს მაინც ვატარებთ აბაზანაში და აქ მინდა ვთქვა, რომ კვადრატულობას იმდენად მნიშვნელობა არ აქვს, რამდენად აქვს განლაგება. ზოგჯერ არის, რომ უფრო დიდი კვადრატულობის ოთახებია, თუმცა ისე კარგად არ განლაგდება, როცა უფრო კარგი განლაგება აქვს უშუალოდ ოთახს, ანუ პერიმეტრს უფრო აქვს მნიშვნელობა ვიდრე კვადრატულობას და აქ ამ შემთხვევაში კი ბატონო, ყველაფერი კარგად დაალაგდა თავის ადგილზე. იმიტომ რომ თქვენ ძალიან კარგად ამ შემთხვევაში სინათლის წყარო გაქვთ, გასწრივ და იყო საშუალება, რომ დაყოფილიყო ნორმალურად ოთახები და ალბათ ბინის შეძენისას ადამიანები ხშირად აკეთებენ ამას, ისე როგორც მე უკვე ვიცი და მკარნახობს გამოცდილება, რომ ვერც კი ახერხებენ ბინის რეალურად ნახვას, საზღვარგარეთიდან ხდება ხშირად ბინის შეძენა, უყურებენ მხოლოდ გეგმარებას და აი აქ ალბათ უნდა აუცილებლად დაუთმოთ დრო, რომ ცოტა უფრო დაკვირვებით შეხედოთ ხოლმე, იმიტომ რომ შეიძლება გქონდეთ საკმაოდ დიდი ფართი, იგივე მაგალითად 50 კვადრატი, რომელიც აი ახლა აქ ჩვენ გვაქვს ამ სივრცეში, მაგრამ ერთი საძინებელიც კი არ გამოგივიდეთ, იმიტომ რომ იმდენად ვიწრო იყოს ეს ფართი, რომ საძინებელი გამოგდით უფანჯო. ჩემი აზრით ძალიან საინტერესო პროექტია, სწორედ იმის გამო, რომ უაღრესად აქტუალურია და თუ დააკვირდებით კარგად აქ მიღებულ გადაწყვეტილებებს, დარწმუნებული ვარ, რომ შეიძლება თქვენც რემონტის ან ბინის შერჩევის დროს ძალიან დაგეხმაროთ. ძალიან დიდი მადლობა.